თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ თქვენ სამჯერ თხოვეთ ყოფილ და ახლანდელ პრემიერს პოსტიდან წასვლა. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ თქვენ აი ამ საკადრო გადაადგილებით მოსალოცად გაქვთ საქმე და თქვენ ეს გიხარიათ თუ არა? იცი რა, ეხლა მოლოცვაზე არ არის, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო ის საქმე, რომელსაც ვაკეთებდი და სადაც ვმუშაობდი და ასეთივე არანაკლებ საპასუხისმგებლოა ის პოზიცია, რომელიც პრემიერმა შემომთავაზა და უბრალოდ მართლა მთელი ჩემი ძალით ვარ გადართული ეხლა იმ საქმეებზე, რომელიც იქ არის გასაკეთებელი. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა პრემიერ-მინისტრს იმ ნდობისთვის, რომელიც გამომიცხადა და დარწმუნებული ვარ, რომ იქ ძალიან ბევრი საქმის გაკეთებას შევძლებთ და ძალიან ბევრი საქმე არის გასაკეთებელი ყველა მის, სადაც ვიცით. რაც შეეხება იქ, სადაც ვიყავი, მიუხედავად იმისა, რომ იყო ბევრი წინააღმდეგობა, მართლა მიმაჩნია, რომ მთავარი რაც ჩვენ ვთქვით, ჩვენმა ხელისუფლებამ რაც თქვა, როდესაც მოვდიოდით, ეს არის გაკეთებული. მოხდა სისტემის ჰუმანიზაცია და დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ მთლიანობაში სისტემა მუშაობს გამართულად. სისტემაში არის წესრიგი ყოველგვარი ძალადობის გარეშე, სისტემაში არის მაღალი დონე ადამიანის უფლებების დაცვით, მოხდა კანონმდებლობის გაუმჯობესება და ამ მხრივ შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული უწყებაა მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში, სადაც კი მსგავსი ცვლილებები განხორციელდა, ან ზოგიერთ ქვეყანაში არც განხორციელდა.